Whiskey's Award Club-ი David Welger-san და Levan Cherdyas-san ერთად და დღეს გავსინჯავთ Super Whiskey-ს. ეს არის Edradori 12 წლის დაძველებით მთლიანად ხერესის კასში ნამყოფი და კასლის ძლიერის და გაუფილტრავი და ასე შემდეგ, რაც კი შეიძლება ვთქვა, ყველაფერი ეკუთვნის ამ ვისკის. და ერთი კარგი დიდი მადლობა კიდე კობას. თქმა უნდა, კობას დიდი მადლობა, რომელიც გამარაგებს ესეთი განსხვავებული და ესეთი ეგზოტიკური ვისკებით. თავი შეხედე ამ ხელა. თავი კი არა, ფერს ჯერ თავი შეხედე და მე ფერიც გამოჩნდება. Ну, თავზე შეგვიძლია ცალკე მოუყვეთ და ბოთლზე მოუყვეთ ზოგადად, ეს არის ებისკოს დეკანტერი, რომელიც ეკუთვნის სიგნატორის, ხო? სიგნატორის ის აქვს ეს ტიპის ამ ფორმის ბოთლები და საერთოდ სიგნატორის ეკუთვნის ედრადორი ახლა უკვე 2002 წლიდან თუ არ ვთვები, პერნორი გაიცი ხო მანამდე და ედრადორი არის ყველაზე პატარა რა დღეს მოქმედ დისტილერებს შორის ყველაზე პატარა, რაც მე წავიგითხე, ჰაილენდის სამხრეთ ნაწილში ერთ-ერთ სახელად მას უწოდებს აღერებს ულამაზეს ქალაქთან არის შოტლანდიაში. ძალიან პატარა დისტილერი არის, ძალიან ცოტა საწარმოებენ. Da ეს ვერსიაც არის, აი მეცე 5-ი აწერია მე მგონი, რაღაცა ლიმიტირებული ვერსიები რო არის ხოლმე. 57.2 გრადუსია, 12 წელი მთლიანად ხელში აქვს გადაღებული, 2010-2022 და აი ბოთლზე აწერია ამას არ აწერია. ნახე, რამდენიდან რამდენი რაღაცა 416 კასრიდან სულ მოვიდა 567 ბოთლი. ხო, 405 ხო, ბოთლის ნომერი. 2010 წლის 10 დეკემბერს დისტილირებული და 2022 წლის 12 დეკემბერს ბოთლი ჩასული, ანუ 12 წლის და 2 დღის გამოცდა. და აი, აი, ჯოფი. 45 სულ ხო, ანუ ზოგადად ძალიან მუქი გამოდის ხოლმე, არის ხოლმე ვისკი, როცა სავსეა ბოთლი. ხო, გამოჩადე ხოლმე, ხო, შოკი და აი, წარმოუდგენელი ფერია, აი, ესეთი ციტალი ღვინო რო იყო, ნამდვილი ციტალი ღვინო რო იყო, აი, ესეთი ფერზე ხავის ფერია, მუქი და ასე. 57.2 გრადუსია გაუფილტრები, როგორც გითხარით და მოკლედ ეს დეკანტერი ძალიან მომწონს. ესეთი მასიური ძილით, მე რომ მეყვარს ესეთი სქელი შუშარვალი ძილში ეგეთი ძილი, გრავირებული არის მთლიანად და როგორც გითხარით, სიგნატორი დამოკიდებელი ბოთლები აკეთებს, ასხამს თავის ვისკის ამ ბოთლებში და მაგ ბოთლებს აქვს თავისი ფორმა კიდე, ხუთის ფორმა, ხო, ესეთი რაღაცა გიტარასავით ფორმა აქვს ესეთი. თავიდან ეს მხრებიო და მეორე წვლილებო ხარ მე რაღაცა და ეს ბოთლი დევს აი ესეთ უცნაურ შავკულში, ანუ არაფერი არ აწერია ამ შავკულში და სტიკერი აქვს მიკული, მაგრამ თავერელი უკან რა აქვს მიკული, ეს წაიკითხა უკან რა აქვს. არა, წაიკითხეთ არის. Due to supply chain issues, ანუ დიდი მოთხოვნის გამო, მოკლედ ქართულად რომ პირდაპირ გადავთავაზე ისევ წავიკითხო, დიდი მოთხოვნის გამო ჩვენი ამ იბისკოს დეკანტერების ტიუბებიო აღარ გვაქვსო და ამიტომაც ჩვეულებრივ შავ ტიუბში ჩავსვით ეს ბოთლი და მივაკარითო ეს ცენტრალური რო არის უბრალოდ ეტიკეტიო რა. ასე რომ ძალიან დიდი მოთხოვნა არის როგორც ამ ვისკი, არა მარტო ამ ვისკიზე, სიგნატორის ვისკიზე ზოგადად რა. ჩიკაშის კი ჩასხმის შემდეგ არის უმუქესი ესეთი ფერის ვისკი, მე არ მიახავს არასდროს და ესეთი სქელი ვისკი, აი ეხლა ჩიკაში დავატრიალე და ერთი ზოლიც კი არ ჩამოდის საერთოდ ვისკის კედლები და ხდება. აუ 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 ეგარი რა, აი მთლიანად მთლიანად აღებული ხარ. ხო, ეხლა რო გითხრათ რომ ესე წინდა უკან ყველა მაღაზიაში სადაც შეიმით ეს ბოთლი დახვდება და კიდე არ არის. ხო, ხო, არ მაქვს ხოლმე მე მგონი ბოთლი შეიძლება და კონკრეტულად რაღაც ფერმებში რაღაც რაოდენობა შეიძლება იყოს. 517 ბოთლი როგორც ხო, ეს კონკრეტულად კიდე არის სხვა ვერსიებიც ხა რაღაც ის გავსი. ხო, ყოველ წელს ნახევარში 20 წელი ერთხელ გამოდის ბეჩები არის. ხო, ბეჩებია, სხვა ბეჩისა შეიძლება იყოს 600 რაღაც ბოთლი. რაღაც ბეჩის შეიძლება იყოს ასე შეხოვა იქნება. რაღაც ოდნა პატარა სხვაობა იქნება, მაგრამ ესე ბევრი და ეს არის. იაფიც არ არის მე ზუსტად ფასი ვერ გეტყვი შესაბამისად, იმიტომ რომ ესე კონკრეტულად ვერ დაგუგლავთ მიმოხილვას და კონკრეტულ ფასს, იმიტომ აი ზუსტად ეს ბოთლი რომ მოძებნე, მე არ მომიგიდო ესე მარტივად სიღრმეში ამიზებდი, მაგრამ კონკრეტულად ამ მონაცემების ამ გრადუსის ბოთლი ვერ ვიცი, რომელიც მაღაზიაში სამთავროზე იქნებოდა. ვიღას ტიპს კი ედო ვისკი ბეისზე, მაგრამ იქ თავისი ერთი ადამიანის მიმოხილვა ეწერა. ხოლო და ხოლო, მაგრამ ყოველშვაში ამ ხაზში როგორი გემოები და რა იქნება, თუ სადმე მოგზაურობის დროს წაწყდებით, გეცოდინებათ და გეტყვით რა. თუმცა ფერი სხვადასხვა ზედროდული დამახასიათებს ეს მუქი ფერი. ჩვენ გავხსნიოთ კალედონია,
აი შოტლანდიის დროშა რო ახათი ეთიკაზე ხო კალედონია ნიშნავს კალედონია იყო შოტლანდიის ძველი უძველესი სახელი ხო და ის ის ასეთი ძალიან მუქი დასულა ის ის ასეთი ძალიან მუქი იყო მიუხედავად იმისა რომ წყალგარეული იყო 46 კვირაში იყო და აქ მაქვს კიდევ აი ეს ეს ჩაოლებრივი ალაზელი ეს ასისი რენჯია ჩაოლებრივი ესეც როგორი მუქია შეხების და ყველაფრის გარეშე ძალიან მუქი ჩაოლებრივი წყალგარეული 40 გრადუსია 40 გრადუსიანია ეს როდა რომელიც ასე ძალიან მუქია და მოდი აკავოთ დადგი შეავსებს სიმასეს შენ დასუნე მე არ გამისულია რა ვნახოთ აურა საოც არის უნია აი ნასახი არ არის პირდის მწურიანი შერია რეალურად სპიქის ნასახი 47 გრადუსია ხო თამამი მე 47 და 47 და 2 ნახე აი საერთოდ ვერ მიხვდები რომ ალკოჰოლს უნდა აი ეგეთ რამე რა ძალიან იშვიათად რა ალკოჰოლს რომ უნდა 47 გრადუსია და არ არის ალკოჰოლი ლიქიორი გემონდა ისე მაგრამ ისე როგორ ისე შრალია პეტროხომენესი ნაკლებად იქნება, უფრო ლოსო იქნება ამაში. ალბათ ხო, ნუ პირდაპირ წარმოვიდე ცოტა მენთორი, ნუ ქიშმიშების გარდა ხა პირველი ქიშმიში და ლეღვია. ლეღვიც არ მეცა. კი, არის. კი, ლეღვიც არის, მაგრამ ქიშმიში მეტია ბევრად რა, ჩამწიფებული ქიშმიში და ძალიან სტანდარტული მახასიათებელი არის. უბრალოდ ჩვენ როგორც ასეთებს გებზნობ, უბრალოდ რა ხარისხით არის ამაზე საუბრობთ კომენტორზე. მოლოდინი რამე სხვა კი არ იქნებოდა ხო რა ქონდა ხო ეგა? არა, ძალიან დახოცი. უბრალოდ მენთორი დაგრა შოკოლადი. აუ არ არქიშმიშ პარას ყველაფერს რა იქ შეიძლება უკვე რაღაც ხილის ისინი არიყო ყლაპი და რაღაცა ხემის ყლაპი და ისე თბილია ყველაფერი ძალიან ძალიან დაჩირებული ვისკია და რა ჩავალი კიდევ ხო მაგრამ აი დაჩირებული თან როგორია ცი თითქოს რომ გარედან შრალია ლეღვის ჭირი ხო გი ხელახები ჯამია და კიდე ემისი რა ქვია კაროლების ჭირი რო არის ხო იცი გარედა რო შემხმარია და შინი წვნიანი რო არის ხო რომ მოგვიჭავში ვინ სუწვნიანია ჟერესავით რაღაცა ისაა შინ და ესეთი ძიმე ის არის რა ამაზე არ ვიცი ჩემი აზრით ამ ტიპის ვისკებში ეს არის უმაღლესი კლასი რა აი ეს შეგრძნება წვირზე ხო წვირზე ხო ჯერ არ გამისინჯოს არის ანუ არ ვიცი უმაღლეს კლასზე ვაპარაკოთ ხო ჩვენ ამ შემთხვევაში ამაზე კარგი შუათათ რომ ну შეიძლება 1-2 შეხოდრია სხვაებიც მაგრამ ყოველ შემთხვევაში არაფრით არაფერს არ ჩამოუვარდება რა ხო ვერაფერს ვერ დაუწუნებ რა აი თეორიულად არ იწერება ასე ხოლმე რა ცხრიზე მიწერდი ასე ხოლმე უბრალოდ ნუ დასუნჯოთ დასუნჯოთ ბიჭო რა ხდება ნახე ეს რა ხდება არანაირი შემაწუხებელი სპირტი 47 გრადუსზე. რა გვიან წამოიღო? სიცხარე წამოიღო ოდნავი. სიცხარე წამოიღო ზომიერ საყარებელს. სიმშრალე ძალიან, აი ეს ლორუსოს, აშკარად ლორუსოა. არა, გეუბნები რა, სიცხე არ არის, ჩავკბიჭე რაღაცა რა. გეუბნები რა. რაღაც ჩავკბიჭე რაღაცა. ჯემი, იმის რა ქვია, ლეღვის, ქიშმიშის და კარალიოკის ძალიან სქელი ჯემი, უბრალოდ ისეთი სქელი ჩაკბეჭვა სჭირდება, რომ იჭერება განით. აი ესეთი რაღაც გაიძღლიზა პირში რა მქიანად რა. ამაში შეიძლება. ამაში როგორი წყარი აღნიშნავთ? თუ შეინტერესო იქნება ისე ვიდეოს ჩიზდება. ვიდეოს შევამოწმოთ. უბრალოდ არ ჩიზდება, იმიტომ რომ იმდენად არანაირად არ არა ზედმეტი არაფერი რომ წარმოუდგენელია, უბრალოდ ამის თუ დაამატებს და გახსნის ეს მაინტერესებს, თორემ აი რაღაცა უსქელესი. მოდი შენ გასინჯე ჯერ და მერე მიხარ. გენანება არ გამოჭო, ხო? მე ცოტა ჩავასხე პრინციპში ამ რაოდენობისთვის ეგ ცოტა იყო. კიდე უფრო გაანტურიანა. კი, აუ ეს მთლები ტურის არომატი არ მიყვარს რა, მისებში წამუჟავა ეხა ცოტა ციტრუსივით არის, შეიძლება მეჩვენება. კი, წამოვიდეს. შეიძლება, მაგრამ ეს ტურის არომატი ძალიან მიყვარს ვისკიში. ბელგიისკიში ეს არ არის. კი. აი როგორი მწველი, აქ ცოტა გასხოვებული მწველი, აქ არის მწველი და სიმშრალე, ჩირი ერთხელ აი ზოგისკიში არის ძალიან შუათაც შეხედრია, მაგრამ აი ნახერხი, ფიცარი და ამ ყველაფერს რომ ზისხივი ურყავს, საოცრება რა. ხო, და აი ეს გამწვალი როა, ეს ჩამწეთება ყველაფერი. უფ, აუ ძალიან საოცრება. სიცხარე, სიცხარე ზედ გაუხრა. და სიცხარე ზედ აბარ არის? ბიჭო, არ გაქვს კაია. ძალიან კარგია. ოდო ამჟამად. ოდო მარგანიებს ამოიღო, უფრო სხვა დაერგებო. ხო, ოდო ცხარეა. სიცხარეს დაკარების გამო წამოვიდა რაღაც არომატები მინდა, უფრო მეტი რა. და აი ეს
გამომშრალი სიტყვა თუ არის ამას ადავარქვა, უფრო გაგრძელდა ფინიშზე. ეგ უფრო გაგრძელდა და უფრო სხვა ხილით შემოვიდა თითქოს რაღაც ხილები უფრო რაღაცა ვაშლის ჯემი თუ რაღაც აიგეთები. Ama zaten çok zahmetli bir proje finish ya, anu finish kuyu asın şarlı, zaten zahmet kamuşarlı mı? Bir de güzelde bez güzelde. Gemo. Zaten kamuşarlı mı? Ki. Aa, ben mi çok güzel bir uvarısı yok. Aa, bu işe de bok testi var. İşe de bok testi var. Ama ben de benim istiyorum ya, şu an bu işte her yıl olsun diye tuğumuzu maksimum olmaz da artık o. Ama skill var. Kovarım. Ну, касагები იყო რომ მოლოდინი ასეთი იქნებოდა, მაგრამ მაინც კიდევ გვინდოდა რომ ჩვენ დაასტურებინა რომ თუ თქვენ ხელგეწიფებათ, რა სიტყვა ვაგდებ. ანუ ჯიბე გიჭხავით. ნახე რა ხალხო იაფი არ არის ახლა. ასე როზე თან თამაშობს უკვე მეტიც არის. მეგონი რა, ძალიან დიაპაზონია 100 და 300 ევრომდეს. გააჩნია ვეჭრა იმას რომ ის გამოვიდა და რაღაც ცოტა რომ გამოდის. შაშა გამოსულები უკვე იმით არის ძვირი რომ უბრალოდ აღარ არის რა ეგეთი ვარიანტია რა. ცოტას გამო რა. მაგრამ ნუ არ ვიცით ხა რაც გინდა ხილთ ეს მე თუ უბრალოდ შესაძლებლობა გაქვთ არა რა გამორიცხულია რომ ერთი წამით გაფიქრებინათ რომ აუ რამდენი ფული მივათხრიშე და არა რამდენი ფულსაც მიათხრიშავთ სამჯერ უფრო მეც მოგათხრიშავს აღეც იამონებას. ეგ არის აი აუ მაგარი ვერტიკალი. მომეწონა. სლოგანი ხوار დავწეროთ? დავა თხლაშვით. ეს არის ვისკის მოყვარულთა კლუბი, უკან ევანჯელიას კოლექცია, თვითონ ევანჯელია ძინდას. მე შემოპარული ადამიანი ვარ. კაი, მოგოთ ესაა ხო? მადლობა ყველას. მე სხვას ვერ ვფშულ და ამათ არის მართლა არ დიდად გასიჯეთ რა, აი ხელს ჩაგივარდება დამთავრდა თქვენიდან. რა თქმა უნდა თუ შეგიძლიათ. აი შენეძროთ ეს ახლა იდეალური ვისკია თუ თითქმის იდეალური ვისკია? 98% იდეალური. ანუ თითქმის იდეალური. ხო, ნუ რა, აი, იმიტომ ის 2% მაინც ვიტოვებ თეორიულად იქნება. იქნება რაღაც გამოში. იქნება მაგერნად რამე არსებობდეს და მე არ ვიცოდე რა, აი ეს ვარიანტია რა. კაი, ეგ არის. მადლობა რომ გიყურებით, გამოიწერეთ არხი და გაწეროთ Facebook ჯგუფში ვისკის მოყოლთა გუნდი. აბა,